David Kezerashvili kmaqopilia. Finansuri politsiis shefma orgviriani nervyulobis shemdeg tanamdeoba sheinarchuna. Saprilo aprilu narkologiuma shemotsmebam Kezerashvilisa da misi 250 politsiili siskshi narkotikebis kvas ver miakna. Subtamak. Narkoskandali finansul politsiashi, romelzats opozitsia garkvel imedebs amqarebda umaglesi khelisupulebis seriozuli quratgebis gsivets akhla gaxta. Prezident Saakashvilis uakhlosi garemotsvis tsevri Klauskhla sheukhebelia. Imis miuhedaot rom sasamartlo tsezit mopoebuli kompromatebi massa da misi uqebis tananchromlebse sakmarise media. Mă uit cine moșa chlebuș de nazi să acționeze că de ura gata iluzia rom președint mai să aritcista minte davar tu nu e cargat uite cine prin președint mai șase ani și nu a tăit cizda misi dașo ebit xdeba es misi tuis tavaria pirati ert guleba dar ați supra gasuri lea da mi ani ert guleba bis meti garantie arsa. Nu a făcut supra nerenat zul tăiat sau ce? Ok. Es că de vreți chiar da suplebar cu neis col absoluturi chel suplebar cu neis absolut. Conservatorii liderii Gahma au rebuli operatorii masalei, dar Natla Chansrom absolutul îi zala upleba martlas absolutul at Hornis. Orazne meti sa telefonul Chansrom și sa groiobdat. Și ne-a găsit sa amisul specialului operatorului departamentului Stanam Shomen Tornike și Angirazes, Sulori cu Iada Șirda. Acolo peria, barigebi, mati sa telefonul nomrebi, lomca sam sa pușii, vaceroba, tatrebi, pasebi, subotexi da heroinitski. Rai, brațem. Rai, brațem. Rai, brațem. Rai, brațem. Rai, brațem. Ai tu movida, dar nu are gine pe greu, trebuie să mă lăm la movida. Sunt zahuș. O, mi-a mai ce am omite hara? O. Arga ce am omite hara și am bă suțe. O, da, cu gam și ele o da gire. O, arga ti o să le zic la ușă, eu că o să știu. Ai. Rau, cu am, vorbim ca uite, tot, ho? O, rau, mă zic, ia, că da, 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 da. Arbitru, doi, să ne. E. Oficialul versiei operatorului departamentului Usmendam Hlod David Kezerashvili uakhlosi garemotsvas. Mis bavshobis megobrebs, materialul tehnicul samartlos upros Surab Tserodzes, mis zmas Buba Tserodzes, amave departamentis tanamshomel Amiran Dolidzes da operatorul samartlos uprosis moadgile Mikhail Kobakhidzes, aseve Kezerashvilis pirad mtskholos. Pirul reacției din carga chansrom, Kezerashvili susese didi surprize. Finansuri poliției suprosi situația și mhod randinime se atișem negaerkua da megopresa ce elie. Sam sahurevi dan arian dat honile vizura 0C, material tehnicuri. Samartolo suprosi, Amiran Dolidze, visitanam shromeli. Ასევე Mișa Kobakhidze, Khalak Tbilisis, operativul samartvelos uprosis moadgile. Ჯერჯერობით უცნობია რა ბედიელის პოლიციელ თორნიკე შვანგირაძეს, რომელსაც ჯერ უბრძანეს ფინანსურ პოლიციაზე კომპრომატების შეგროვება, ხოლო ოპერაციის შემდეგ სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის უფროსმა მოგროვებული ფაილების განადგურება და სამსახურიდან წასვლა მოსთხოვა. Შვანგირაძემ სწორედ ამის შემდეგ გადასცა ოპერატიული მასალა კობა დავითაშვილს, რომელიც არ გამორიცხავს, რომ პოლიციის მაღალ ჩინოსნებს კეზერაშვილის წინააღმდეგ საკუთარი ინტერესებიც ჰქონოდათ. Გუნდომ დაავალა შვანგირაძეს, რომ ასე ვთქვათ, შეექმნა practiculat compromatul financiar poliția se întoarce cu două absențuri și tân polițieli, dar tân metarme. Iși arisum scuile si bazrobis clubeli, liloși, axel dragsin bazrobis adat. Așa tot cât izurme sucre, chiar suplebam rom teli, eli amas bazroba gada disic. Dar bune brive să an sasar geblu, rădu să sasar te compromatul gideușe, deși dulia financiar poliția și anșcuaze atre. Și ne-am găsit pe ministrul său, Sakme, practicul de Dasru Rebulie, finanțul poliției, dat honorile sami narcomani. Ministrul Casar Povim Hot Tornike și Magriati Sakit Hidarcea. Promovați operatorul informației, ga am și gama damit canon de arguie. Mena Bișului am văzut tauat finanțul poliției sub prosiam scandal și sub ta, dar mas ar sus mendnen. Arestul congratului compromatului, tauat batul în cazul și ultima. Aha, am găsit un bat. Este tirame, ce n-ar găsi cine, este informația tromicos, mi-ați spuneți, Kezerashvili, gândiați mei, ar ce-mi zic romii cost? Scau si informația, acum unde cel veric ne vădit, am tam de obos. Opoziția ați cadeps, nu-mi ce-am întrebat și aris. Vine ați cadeps? Opoziție, vin să cam și la un copac de aude și urmă. Ar mai mult. Ce-am întrebat și aris, patonic că zice lui Saubar, s-a dat Saubar, e GPS. Rom, toate GPS. Când e Saubar, mă ismi, nu e? Da, aris sa clapara, e Kezerashvili. Kezerashvili sa. Mi-e de ertfel, uite, Kezerashvili Saubar,
არ არსებობს. ანუ იმ რაც აიყო ადამიანმა კეზრაშვილი არ არა, არ რაც აიყო კი არა, რაც კი ოპერატიული მასალებით ჩვენ გაგვაჩინია, კეზრაშვილის საუბარი არ არსებობს. Ministrii საპასუხოდ კონსერვატორები კიდევ 4 სატელეფონო საუბარს ავრცელებენ, რომლებიც იურისტთა განმარტებით საუბრებს საკმარისია სისხლის სამართლის საქმის აღსაძრელად. Საქმე ეხება ფინანსური პოლიციისთვის 30 ავტომანქანა BMW-ს შეძენასთან დაკავშირებით ფინანსთა სამინისტროს მიერ აპრილის შუა რიცხვებში დაგეგმილ ტენდერს. Როგორც ირკვევა, ამ ტენდერისთვის მზადება კარგახნის დაწყებულია. ბაზრობაზე მომწოდებლების ნაპოვნია, ფასით შეთანხმებულია, ლოდინი მხოლოდ პირად მოგება სჭირდებოდა. მერე კეზე რასთან ავედი ეგრევე და ამერიკასაც მოდიოდა. სადაც არა, სამსახურში. აი, დო რა მოვიდი ეგრევე. არაფერი. მინისტრი დაკერა ახალი რომ ტენდერი გამოვაცხადა და გერმანიიდან პიტოტი BMW-ები ჩამოვაყვანინოთ 30 ჩა. ვისთვის? ჩვენთვის? ხო, 11000-ში გამბაჟებით ვერ ჩავს ავტო. რომელბით? ჩერნაირებს? ხო. ვერა. გერმანიიდან ჩამოყვანე. კი. მაგრა გამიხდა ეხლა. ვერა. რაპონ ჩემნაირი პიცოტები რაპონ ჩუნა ჩამოიყანო საგანტონო. ჩაერო ემა, ბოდიშ ხო თუ იყიდოთ ამდენ. მილა ყუეჭელი ბაზრობაზე ვარ, კეზერას დავალებას ვასრულებ ყარა რაღაცა. ამას ეგულობ ხიდენ? ტენდერი უნდა გამოვაცხადოთ 30 მანქანაზე და ბაზრობაზე სასწავი იყო. ჩვენთვის კიდე? ო, 30 პიცოტი BMW უნდა ჩამოვიყანო. გაგიცნი მერე თუ გინდა პუტა პუტას მე ატრაკე. ო ა ბიჭო და მე რომ ჩამომყვანები ერთი გავჭითო არ მოსულა კაი და იმენა გადავრეკავთ ფერგეში ძმაო და ჩვენ რომ და ხვალ კაი ტელეფონსა ბადრო რომ ხვალ ვიბადროთ მაგთემაზე. მაშინ დილას რომ დაიძრები შენ დამირეკე და შეგითანხმებ ეგ ცოტა სერიოზული თემაა ნუ ჩვენთვისაც რაია. კაი. ო მაგსაც. კაი. კაი. Raukent, VPOV firma, webadre. Maximum 60 დღეში უკვე ნაწილი მანქანების სურათებს მომაწოდებენ ყავთულს რა. სერიოზული ფირმაა, ბაზრობაზე მუშაობენ. დიდი მაღაზია აქვს ახალ ბაზრობაზე გახსნილი. ეს ერთი ფირმა. მეორე ფირმა ნუ ცოტა ნაკლებად სერიოზულია და მოვიკითხავო ჩემებს თუ გერმანიაში დავრეკავო ჩემ იმენებს ან აგენტებთან. ფასებს რა წეხება, ფასებს. ხო. ესეთო, აკო მაქფაშიო თავისი გამბაზები, თავისი ნომრები, წესახელზე გაფორმებული და ჩაგბარდებათო რა. ნახოთო რა, ზოგი ძვირი ეღირება, ზოგი ნაკლებიო და გააფასილებო რა ერთმანეთსო რა. ხო და უნდა დაურეკო დღეს საღამოს ოფისში პასუხი უნდა უთხრა ხვალ როდეს მეუყან სამინისტროში და თუ ჯერ სამინისტროს დავებაზრო, აი რა უქნა ეხლა. არაფერი, ბეგიშვილი გელოდება რა. ხო, აი მაშინ ამ სამ მესამე ფირმას მიპოვის თვითონ ეს რა. ხო, რა პრობლემს გეტყვიო, რომ პრობლემა არ იყოს. დავაი. ჰმ, დაი. დავით კეზერაშვილი არ უარყოფს, რომ მისი თანამშრომლები მისი ბრძანებით სანდენდეროდ მანქანების მომწოდებლებს ეძებდნენ. ამავე დროს ამბობს, რომ მისთვის ძალიან არასასიამოვნო იყო მის გაგება, რომ მათ პირადი ინტერესები ამოძრავებდათ. ეს საუბარი მე ვიმეორებ ჩემთვის უკვე იმდენად ცუდად მოსასმენი, ამას მე ვერ აღიქცევ უბრალოდ. ეს ადამიანები შესაბამისად დაისაჯენ. მათ არ ქონდათ ჩადენილი ჯერ დანაშაული და გარწმუნებთ მათ რომ ჩაედინათ ეს დანაშაული და მას შემდეგ გამიგვეს ყველაფერი ისინი ჯდებოდნენ თვე ციხეში. კიდევ უფრო საინტერესოა თავად კეზერაშვილის სატელეფონო საუბარის ჩანაწერი, რომლის შესახებ მინისტრმა მერაბიშვილმა არაფერი იცის. აქ BMW-ების ნაცვლად საუბარი უკვე ჯიპებზეა. ჯიპს მოაკითხეს სამინისტრო და მას შეპირდი ერთა. კი, ერთი ძალი ჯიპი სპეცნაზმა გაატაროს შეჩელაშვილისთვის რა. ხო, ია, ყალე გადის იმით რა ქვია. ვერიმით რა ქვია, ჩვენი ოპერები როდადე არის რენოვებით მაგით და ეხლა. მაგრამ მე ბემას ბეგიაშვილს პირობა დაუგენე რომ ამოთხილეს აიყვანს ბალანზე სასწრაფოდ და ეხლა მიაკითხე რომ დედი ნაო რა თუ ნომრებს არ გაუკეთეს რა მაგრამ თუ არა მაგის ნომრებს უნდა გაუკეთოს მაგრაც ხდება რა ყველას გაუკეთეთ დროზე ნომრები. ფასარი არ არის. დავაი დავაი მიდი და იმ BMW-ებზეც გეუდებიან რა. ვიც ხო? დავაი დავაი მალე გა ჩანაწერში მოხსენიებული მალხაზ ბეგიაშვილი ფინანსთა მინისტრის მოადგილეა. ბატონი ვალერი ჩეჩელაშვილი კი ახალი ფინანსთა მინისტრი, რომელიც ჯერ კიდევ რენო მეგანი დადის და ახალ მანქანას ელოდება. მე ძირითადში კმაყოფილი ვარ ამ სამსახურის მუშაობით და მათ შორის მისი ხელმძღვანელის ბატონ დავით კეზერაშვილის მუშაობით. მე მჯერა ბატონი დავითის და მჯერა რომ ის თვითონ გააკეთებს ყველაფერს იმისათვის რომ მისი სამსახური ფინანსური პოლიცია რომელიც არის შემადგენელი ნაწილი ჩვენი საფინანსო სისტემის
ეს სამსახური იყოს მოწოდების სიმაღლეზე. დღეს თბილისში მყავს რენო მეგანი, მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ, ალბათ შევისყიდით მანქანას მინისტრისთვის. ადგილი გვაქვს იმ ავტომანქანების უკანონო გაფორმების ისტორიის გაგრძელებასთან, რომელიც დაიწყო ჯერ კიდევ გიგი უგულავასგან, თუ გახსოვს, როდესაც საჯარიმოზე გადაყვანილი ავტომობილები, ანუ დროებით ჩამორთმეული ავტომობილებით დადიოდნენ მაღალჩინოსნები უშიშროების სამინისტროსი. როგორც ჩანს, ეს პრაქტიკა გრძელდება. Am practica gangzoba pola acearis moulenebis shemdeg revoluciis shemdeg, rodesats mravali ganubajvebeli ukanono chemoqvanili GP, vtkat tu isem suzuki mankana ikna amoghebuli da artsa dar dafiksirebula es amogheba. Ეს უბრალოდ ერთი წლის წინანდელი კადრებია. მაშინ დავით კეზრაშვილი ფინანსური პოლიციის უფროსის რანგში პირველად გამოჩნდა სახელმწიფო კანცელარიაში და მისხანე მესიჯები დააგზავნა. როგორც ყველასათვის ცნობილია, არ არსებობს კონტრაბანდის შემოტანა, გადასახადების დამალვა ამ უწყებების თანამშრომლობის გარეშე. მე მინდა მივმართო მათ, გონს მოეგონ და არ დაიჭირონ საქმე ჩვენს უწყებასთან, ასე ვთქვით. ის რომ სახელმწიფო ბიუჯეტი გადაჭარბებით სრულდება კეზრაშვილის ხმაურიანი ოპერაციების დამსახურებაც არის. დამას არავინ უარყოფს. სწორედ ამიტომ პრეზიდენტი სააკაშვილი ფავორიტს ბევრ ამის პატიობს და ალბათ ამ სკანდალში გახვევასაც მიუტევებს. თუმცა საზოგადოებას ეს ყველაფერი უკვე ნანახი აქვს. გასული წლის ნოემბრამდე ჩვენ ხომ ასე ვცხოვრობდით.